დასავლეთის აგენტების მოსაწონი არაფერი და ვერ იქნება ამ ქვეყანაში რამე თუ კი ესენი მართლა არ მოცილდნენ ამ ქვეყანას რა იმიტომ რომ ეხლა არ ვიცი ვინც კი საქართველოში ცხოვრობს გააჩნია უძრავი ქონება გააჩნია სასტუმრო ცხარე ცრემლი ტირის იმის გამო რომ რატო ხმა არ მოვიღეთ იმ რუს ტურისტებს რომ დასდევენ გალოკილთიც ილოკავენ და არიან და ცარიან სასტუმროში უყურებენ ბუზებს როგორ ესე იგი დაფრინავენ იმიტომ რომ არც ტურისტი მოდის სასტუმროში ვერც უძრავ ქონებას აქირავებენ ვერც კაფებარები მუშაობენ და ეს არის შედეგი აი ამ ნაძირალა ნაცხროვის მიერ გატარებული სადამსჯელო პოლიტიკისა ქვეყანაში მოქმედებს 20-20 კაციანი დაჯგუფებები რომლებიც დაძდევენ ამ რუს ტურისტებს და ამოვიდა ამ ხალხს ყელში მე სოციალურ ქსელში ვრცელდება ინფორმაციები აღარ ჩახვიდეთ საქართველოში იმიტომ რომ იქ შეურაცხყოფას გვაყენებენ გვდევნიან და დაიღალა ეს ხალხი კაცო მე არ ვიცი აქამდეც როგორ იყვნენ ის მიკვირს დღეს უძრავი ქონების ფასი ადამიანი რომელიც აქირავებდა მაგალითად ბინას სიტყვაზე 1000 დოლარად დღეს 500 დოლარად თუ გააქირავა მადლობა უნდა თქვა ვეღარ აქირავებენ ასევე საოფისე ფართებს აღარ არის დამსვენებლები და ტურისტები სასტუმროებში. აღარ არის ასევე ვიზიტორები რესტორნებსა და ბარებში. და აქ ეხლა ფრანგი და იტალიელი როარ ჩამოდიოდა, ეს თავად სააკაშვილმა იცოდა და ამიტომ იყო რომ ყვავილებით იდგა ლარსე. და ეს მოიტანა იმან, რომ ჩვენ არ გავეცით ამ ნაძირლებს პასუხი. აი სააკაშვილის დროს რო ვინმე რუს ტურიზმზე ხმა მოეღო, მოენატრებოდა თავისი ქვეყანას ციხეს ციხეს ხეხავდა მთელი ცხოვრება და ჩვენ რას ვაკეთებთ ჩვენ სირაქლებას პოზაში ვდგევართ ესე იგი ოღონდ რუსეთის აგენტობა არ დაგვაბრალოთ და რაღაცა ჩუმად ვართ ხმას არ ვიღებთ და ვლაპარაკობთ იმის შესახებ რომ ნუ აი არ არის სწორი და ამ დროს მოქმედებს აქ საქართველოში კანონი ეთნიკური შუღლის გაღვივების არის ასევე სხვა კანონები რომელიც აძლევს ხელისუფლებას უფლებას რომ დასაჯოს ეს ხალხი. აი ხო ვლაპარაკობთ რომ მაგალითად აი ამ გარყვლილების პროპაგანდისტებზე არ არის კანონიო და ნუ აი რაღაცა უნდა მივიღოთ. ამაზე ხო რას ამბობ რა ეხლა ის არ აქვს აი სულ პრობლემა აქვს და რაღაცა არ შეუძლიათ რომ გადადგან. აგერ არის კანონი და მიიღო გადაწყვეტილება. მაგრამ ეს ამის შიშით რომ ვაიმე ის არ დამაბრალო, ვაიმე ეს არ დამაბრალო, დაიცალა ქვეყანა. და ეს დამშეული ხალხი მოგადგება თქვენ. რომელი ჯობია, ან უნდა გაატაროთ ღონისძიებები, რომლებსაც ითვალისწინებს კანონი, ან არა მიიღებთ ბუნც. ეხლა საქართველოში მრეწველობა არ არის, საქართველოში ფაბრიკა ქარხნები არ არის, კაცმა ადგეს და იქ იმუშაოს. ერთადერთი ადამიანებს საშუალება აქვს, ზოგმა ეს ფართები გააქირაოს, ზოგი აქ იყოს დასაქმებული სასტუმროში, რესტორანში და ყველაფერი უკვე პარალიზებულია, მეგობრებო. როიძახიან ესენი რუსი ტურისტები, ეს არის ძველი ინფორმაციები, აღარ არის რუსი ტურისტები. დაიცალა ბათუმი, დაიცალა თბილისი. და რუსეთის ხელისუფლება კიდე იმიტომ არაკეთებს განცხადებას თავის მოქალაქეებთან დაკავშირებით. ეხლა აი ვიღაცა კითხვას დასვამს თუ ასეთი დევნა რატო ხმას არიღებს, იმიტომ რომ დღეს ისეთი რეალობაა მათ არ სურთ დაძაბვა ჩვენ ქვეყანასთან ურთიერთობის. მაგრამ პრინციპში მეღვინეთა და მევენახეთა ასოციაციის განცხადება, სადაც აი ამ შაშეღავათო პირობების გაუქმებას, ესეც არის გარკვეულწილად ამის გამოძახილი. აბა რატო გონია თქვენ ეხლა რატო მიიღეს ეს გარკვეულწილად ინიციატივა? ჯერ არ არის ამოქმედებული, მაგრამ ეს ყვითელი ბარათია, თუ არ მოხვალთ გონზე წითელად გადაიქცევა. ამიტომ აი ეხლა თითეული რაღაცა პრაგმატული ნაბიჯის უკან, რომელთაც შეიძლება ჩვენ ვიხეიროთ, დგას პროვოკაცია. კონფერენციები ვერ იმართება. ტურისტები კი არა, ბიზნესმენები ვერ ჩამოდიან. ვერ ჩამოდიან დიპლომატები, ვერ ჩამოდიან ჟურნალისტები. არაერთი ფორუმი იყო დაგეგმილი და ჩაიშალა აი ამ ერთი მუჭა ნაძირლების გამო. ვერ იმართება, აი სკოლკოვო აპირებდა გაკეთებას, ხო გითხარით, ვერ ჩაატარეს ღონისძიება ხელოვნური ინტელექტთან დაკავშირებით იყო. სოჩში ჩავიდა ჩვენი დელეგაცია და ზოგმა იმის შიშით რომ ვაიმე რაღაც არ დამაბლანო რომ ინგუში ბავშვებთან გადაიღო სურათი და რუსებთან ვერ გადაიღო. არადა ეს
რა ვიცი მე ამ ხელა ფორუმი შესაძლოა სხვაგვარად გამოყენებული იყოს. Მე ინგუშებსაც პატივს ავცემ და ჩვენი ძმები არიან და ყველაზე მეტად კავკასიაში ჩვენ ეგენი ვცემენ პატივს, მაგრამ შედალოცვილო თუ იქ ჩადიხარ რუსებთან რუს ბავშვებთან სურათის გადაღება თუ გიტყდება ნუ გაწახვალ მაშინ ამ კონფერენციებზე, მაშინ თუ გეშინია ამის გაკეთება შენ. Რა უბედურება ესეც, ხო? Და მერე კიდე ხა ჩვენ რო ვლაპარაკობთ ამ თემებზე, ეხლა აი მაგალითად რატო გავაკეთე ეს შესავალი? ახალი ინფორმაცია შემოდის, ერთ-ერთი ავიაკომპანია, რომელსაც ექნება, ესე იგი, მარშრუტები თბილისი გროზნო, გროზნო ბათუმი, რომელიც შეასრულებს. Და ეხლა ხე თქვენ დაიწყებ. აი, კადიროვის პირსისხლიანი ჯალათები ჩამოდიან თბილისში. კადიროველები. წინასწარ ვიცი უკვე რასაც იტყვია. Და ეხლა ატყდება მთელი ამბავი ამაზე. Ყველა რამე თუ კი რაღაცა თუ რამე ნაბიჯი უნდა გადაედგას იმწუთასო ესენი ატეხავენ ამბავს. ამიტომ რაღაცა იცით რა არის, უნდა გადავდგათ ეს ნაბიჯები. ქართულ ეკონომიკას ამუშავებს რუსი ტურისტი, პოსტსაბჭოური სივრციდან ასევე ჩამოსულები და რუსული ბაზარი. აი ეს არის ჩვენი ქვეყნის მამოძრავებელი. Და თუ ეს არის იგივე ვენები გადაიჭრა და ვენებს თუ გადაიჭრი მოკვდები. დღეს ჩვენ აი ჩვენ თვითონ ვიკეთებთ ხარაკირს. Ამიტომ ერთხელ და სამუდამოდ აი რო ლაპარაკობ ზოგი, აი ნო ამბობთ, ამბობთ, აი გამოსავალი გვითხარ. გამოსავალზე ვლაპარაკობ, ძიახ, ძიახ. ამ რუსეთზე რო ვლაპარაკობთ, ეგ არის გამოსავალი. Და ამიტომაც არის ჩვენ რო ათასობით ადამიანი უყურებს ამ გადაცემას. ყველაზე მაღალი რეიტინგი რო გვაქვს ჩვენ. Და თუ არ გჯერათ აგერ შეხედეთ, რამდენი ადამიანი უყურებს ლაივში ჩვენ გადაცემას და რამდენი უყურებს ხებს. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ერთგული იმ გარკვეული გეზისა, რომელიც ავიღეთ. Რო ჩვენ უთხრათ სიმართლე საზოგადოებას და არ მოვიჩლიქოთ ენა სიმართლეზე, რომ იცით რა არის, ჩვენ არც პრორუსები ვართ, არც პროამერიკელები ვართ, არც ისა ვართ. ჩვენ არც ერთი არა ვართ, მაგრამ ჩვენ ვართ იმ გზის მომხრე, რომ საქართველოს გადარჩენა არის რუსეთთან ურთიერთობაში და რუსულ ბაზარში და ყველაფერ რუსულში. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მონები ვიყოთ რუსები. და ვინც კი ენა მოიჩლიქა, იმიტომ დაკარგა რეიტინგი. Და ჩვენ არ მოვიჩლიქავთ ენას, მიუხედავად იმისა, რომ თავდასხმებია ჩვენზე. აი ეს არის განსხვავება ჩვენსა და სხვებს შორის. ჩვენ ვამბობთ იმას, რომ დიახ, საქართველომ უნდა იაროს სწორედ იმ ორბიტაზე, რუსულ-ქართულ ურთიერთობების ორბიტაზე და რუსული ბაზარი უნდა იყოს საქართველოს ეკონომიკის მამოძრავებელი. სხვა ჩვენ ვერც ერთი ევროპული, ჩინური ბაზარი საქართველოს ვერ მოუტანს წარმატებას რა. აგერ კახელი გლეხი დაждდება მანქანაზე წაიღებს თავის პროდუქციას რუსეთში, ჩავა ერთ დღეში. წავიდეს აბა ჩინეთში, წაიღებს. წავა ევროპაში შეუშვებე კახელ გლეხს. და ეს არის ყველაზე მარტივი, თან ჩვენ რუსებთან გვაქვს ძალიან ბევრი რამ საერთო. უბრალოდ ამას ვერ ვაკეთებთ იმის გამო, რომ აი ეს ერთი მუჭა ნაძირალა ნაცხროვის გამო ვერ ვაკეთებთ ამას, იმიტომ რომ აი ესენი პროვოკაციას აწყობენ. ეს უნდა დასრულდეს.